ანანა იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნება. იყო ერთი ხელმწიფის შვილი. ჰქონდა ერთი ბაღი. ბაღში მწვანილის ორი კვალი ჰქონდა გავლებული. ერთ კვალში პრასი იყო დათესილი და მეორეში კამა. ხელმწიფის შვილი ისე პურს არ ჭამდა, რომ არ ჩამოსულიყო და იმ კვლებთან არ დამჯდარიყო. ერთხელ ხელმწიფის შვილი ჩვეულებისამებრ ბაღში დადიოდა. ხედავს კვლებში ერთი ქაღალდი გდია. აიღო და ათვარიელებს. დაწერილი იყო, მაგრამ ვერ წაეკითხა. ადგა და სხვას მისცა წასაკითხად. წაიღო სხვამ და ქაღალდი კიდევ ქალად იქცა. ისეთი ლამაზი იყო, რომ იმაზე მშვენიერს კაცი ვერაფერს ნახავდა. ნახა ერთხელ ხელმწიფის შვილმა ეს ქალი. ძალიან მოეწონა და ცოლად შერთვა ინება. ქალს აჰკითხა, რა გვარი ხარ? ქალმა უპასუხა, ანანა მქვია. გვარი მაქვს პრასისა. კამი სარტყელი მარტყია. ერთი საწყალი ქალი ვარ. არ მოეწონა ხელმწიფის შვილს ამ ქალის გვარი და ცოლად სხვა შეერთო. ანანას კი უყვარს ხელმწიფის შვილი. უყვარს საშინლად. დაიბარა მთიდან ირბები ანანამ. მოწვევა. ჩაასხარძე ქვაბში. ჩაჯდა შიგ თვითონ. დუღს რძე და იბანება შიგ ანანა. ხელმწიფის შვილმა დაინახა, რომ ანანა რძეში იბანება. ცოლს უთხრა. ჩვენი ანანა იცი რა საშვება? თიდან ირმები დაიბარა. მოწვევა. ჩაასხა ქვაბში. დუღს რძე და შიგ ანანა იბანება. ცოლმა უთხრა. განა მე ვერ ვიზავ მაგას? ძროხები დაიბარა. რადგან ირმები არ ახყავდა. მოწვევა, ჩაასხა რძე ქვაბში, აათუღა და ჩავიდა დასაბანად. მოიხარშა შიგ. დარჩა ქვრივად ხელმწიფის შვილი. წავიდა ანანასთან ხელმწიფის შვილი და ჰკითხა. რა გაქვს გვარი? ქალმა ისე ვის უპასუხა. გვარი მაქვს პრასისა, კამის სარტყელი მარტყია. დაიწუნა ისე ვის გვარი ხელმწიფის შვილმა და სხვა ცოლი შეერთო. წავიდა ანანა. დაჯდა მაღლა სართულზე. აიტანა ტარი და დაუწყო აბრეშუმს რთვა. უცებ კვარის ტავი გადმოუვარდა. მოიჭრა ანანა მცხვირი. ჩაგზავნა და ამოატანინა კვარის თავი და მცხვირიც ისევ მოება. ნახა ეს ხელმწიფის შვილმა. წავიდა და ცოლს უთხრა. ჩვენი ანანა საკვირველი ქალია. მაღლა სართულზე ავიდა, აბრეშუმს ართავდა. კვირის ტავი ჩამოუვარდა ძირს. მოიჭრა მცხვირი. ჩამოაგდო და აატანინა კვირის თავი. მერე ცხვირი ისევ მიება. ეგ რა გაკვირვებია, უთხრა ცოლმა. განა მე ვერ ვიზავ მაგას? ავიდა ბანზე, აიტანა ტარი და დაუწყო აბრეშუმს რთვა. კვირის თავი გადმოაგდო, მოიჭრა ცხვირი და ჩამოაგდო. ცხვირმა კვირის თავი ვერაუტანა, აღარც მოება. იდინა სისხმა იდინა და მოკვდა ქალი. დაქვრივდა ისევ ხელმწიფის შვილი. წავიდა და ანანას ჰკითხა. რა გვარი გაქვს? გვარი მაქვს პრასისა და კამის სარტყელი მარტყია, უპასუხა ქალმა. ხელმწიფის შვილმა კიდევ დაიწუნა გვარი და წავიდა მთაში. ნახა ერთი მეღორე და უთხრა. ერთი ღორი მომყიდე. სისხლი მე და ხორცი თქვენ. დაკვრევინა ღორი, უბრძანა. მაგ სისხლში მომთხუპნეო. წამიღეთ მერე და ანანას წინ დამდეთ. დაკლეს მეღორეებმა ხორი. სისხლი ადინეს. მოთხუპნეს ხელმწიფის შვილი. წაიღეს და ანანას წინ დადეს. დაინახა სისხლში მოსული ხელმწიფის შვილი ანანამ და შეწახა. მზეო, დედაო, მამაო, თვარევ, ვარსკვლავებო, ჩემო მზეო. ჩამოუშვით ოქროს სკამი, აღარ არის ხელმწიფეო. თქვა თუ არა ეს სიტყვები, გაიხსნა ცა და იქიდან ჩამოეშვა ოქროს სკამი. ადგა ხელმწიფის შვილი და მოეხვია ანანას. დაუწყეს ერთმანეთს კოცნა. გახდნენ ცოლი და ქმარი და დასხდნენ ოქროს სკამზე.